Ну, ეს царсахат дискриминаციული მომენტია, როდესაც მხოლოდ ერთ რელიგიურ გაერთიანებას ენიჭება ასეთი უფლება. მეორე მხრივ პრობლემურია თეოლოგიური ნაწილიც, იმიტომ რომ ეკლესიას როგორც ასეთი რელიგიური თვალსაზრისით ტყის ფლობის და საკუთრების საჭიროება როგორც ასეთი არ აქვს. გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა რომ ეკლესიას თავად გამოეხატა პოზიცია რომ ეს ტყე თუ ვინმე შეიძლება მოხმარდეს, ეს იქნებოდა ისე მისი მრევლი და მოსახლეობა. ოღონდ უშუალოდ ისინი და არა თქვათ ეკლესიის საშუალებით, იმიტომ რომ ეკლესიას როგორც ასეთი ეს არ ჭირდება. აჩე ხება აი საარჩევნო პოლიტიკურ ნაწილს царсахат როგორც აღნიშნეს პოლიტიკური ძალაუფლების გამყარების და დემონსტრირების ნაწილია. თუმცა ახლა იმის თქმა რომ ეს უშუალოდ წინასაარჩევნო ასე ვთქვათ შეთანხმების ნაწილი ან რაიმე სხვა ტიპის შეთანხმების ნაწილი, ამის თქმა რთულია, მაგრამ თლიანობაში ცხადია, ეს არის სახელმწიფოს და ეკლესიას შორის რაღაცაი პოლიტიკური ძალაუფლების გადანაწილების ერთმანეთისთვის მეტი ლეგიტიმაციის მინიჭების ერთ-ერთი მექანიზმი და საშუალება. გვაქვს ერთი რეალობა, ზოგადი, სადაც უამრავი გაჭირებული ადამიანია, ითუმეტეს რეგიონებში, ან ზუსტად იმ ტერიტორიებზე, სადაც ეს ტაძრები მდებარეობს და სადაც ახლა ეკლესია ამ ტყეებს დაიმტკიცებს, იქ ძალიან რთული სოციალური მდგომარეობაა და ამის ფონზე ეკლესია ჩანს როგორც უკიდურესად უგრძნობი აი ამ მდგომარეობის. ეს იმაზეც მეტყველებს თუ ვთქვათ რამდენად არიან ქრისტიანები, მოკლედ ასე რომ ვთქვათ.